სააგენტო აწარმოა საქართველოში ქართული ფილმების კომერციალიზაციის ხელშეწყობის მიზნით. ახალ პროგრამას იწყებს პრეზენტაციას კინოინდუსტრიის წარმომადგენლებს. სააგენტოს დირექტორი მიხეილ ხიდურელი აცნობს პროგრამის და შეხვედრის დეტალებზე მეტ ინფორმაციას ელენე გოგუბერაშვილი მოგოწვდის. ელენე, პირდაპირ ეთერში ხართ. დიახბექა ამწუთებში აცნობს სააგენტო აწარმოა საქართველოში ხელმძღვანელი კინოინდუსტრიის წარმომადგენლებს იმ ახალი პროგრამის დეტალებს, რომელიც ემატება სააგენტო აწარმოა საქართველოში, როგორც მედიასთან სააგენტოს ხელმძღვანელმა მიხეილ ხიდურელმა განმარტა. ეს იქნება ახალი პროგრამა კონკრეტულად ქართველი კინომწარმოებლებისთვის. სააგენტო მათ დაეხმარება სრულმეტრაჟიანი ფილმების რეკლამირებაში და ასევე საერთაშორისო კინოჩვენებაში. ამ ეტაპზე სააგენტო მოლაპარაკებებს აწარმოებს კანის კინოფესტივალთან და საუბარია სწორედ მარკეტინგული ხარჯების თანადაფინანსებაზე და ასევე კინოჩვენებისთვის საჭირო აქტივობებისთვის საჭირო ფინანსური რესურსის საკუთარ თავზე აღებაზე. როგორც ხიდურელი ამბობს, პირველ ეტაპზე საუბარია დაახლოებით 50000 ლარის ბიუჯეტზე, თუმცა ის არ გამორიცხავს პროგრამის მიმდინარეობიდან გამომდინარე აღნიშნული რესურსი დაკორექტირდეს. ჩვენ დავეხმარებით ქართულ სრულმეტრაჟიან ფილმებს მაქსიმალურად მოხდეს მათი ცნობა საერთაშორისო ბაზრებთან რეკლამირების კუთხე და კერძოდ ეს აქტივობა გულისხმობს კანის კინოფესტივალზე სააგენტოს ხრიდან ქართული სრულმეტრაჟიანი ფილმის სკრინინგს, ანუ კინოჩვენებას ფესტივალზე და ამასთან ერთად რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესია, რომ ჩვენ მარკეტინგული კუთხით ქართულ ფილმს ეგრეთ წოდებულ promotions გავუკეთებთ, რაც იმას ნიშნავს, რომ ქართულ ფილმებს წვდომა ექნებათ თანაბარი, ესე ვთქვათ, ძალისხმევით სხვა საერთაშორისო კონკურენტებთან ერთად. დაახლოებით ამ ეტაპზე საუბარი არის კონკრეტულად ამ აქტივობებისთვის დაახლოებით 50000 ლარამდე ბიუჯეტზე, თუმცა ამას ექნება განზობითი ხასიათი. ჩვენ ყოველთვის ზომავთ შედეგებს, თუ დავინახეთ, რომ პროგრამას ექნება შედეგები, შეგვიძლია პროგრამა გავაგრძელოთ. ოჩი რაბალიც 2016 წლიდან მიმდინარეობს. როგორც მიხეილ ხიდურელი სააგენტოს ხელმძღვანელი განმარტავს, ბოლო 2 წლის განმავლობაში ქართულ მხარეს მნიშვნელოვანი კონტრაქტები არ დაუდია და ამის მთავარი მიზეზი პირველ რიგში ეს იყო პანდემია, ხოლო შემდეგ კი ომი, რის გამოც ამ ეტაპზე კინომწარმოებლები საქართველოს და კონკრეტულად რეგიონს ამ მიმართულებით აღარ განიხილავენ. ჰოლივუდური ფილმის გადაღების შემდეგ აქტივობა და ინტერესი იყო ძალიან დიდი ამერიკის ხრიდან და არა მარტო ამერიკის ხრიდან. ამის შემდეგ სამწუხაროდ მოხდა კრიზისები, რომელიც იყო გაუთვალისწინებელი. ერთი ეს იყო პანდემია, რომელმაც სრულად გააჩერა კინოწარმოება და როდესაც გვეგონა, რომ ეს იყო ბოლო კრიზისი, ამის შემდეგ უკვე მოხდა ის აგრესია, რომელსაც რუსეთი ახორციელებს უკრაინის წინააღმდეგ და შესაბამისად ლოგიკურად საერთაშორისო კინომწარმოებლების, განსაკუთრებით ამერიკელების სიფრთხილე და ყურადღება ზოგადად ჩვენი რეგიონისადმი ცოტათი შემცირდა და ზუსტად აქედან არის გამომდინარე, რომ დღეს მაგალითად ან წელს და შარშანაც არ ქონდა მსხვილი საერთაშორისო ფილმი. ამიტომ ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ როგორც კი დასრულდება ეს ომი, რა თქმა უნდა, ამის შემდეგ ჩვენ შევხედავთ და დარწმუნებულად რომ გააქტიურდება ურთიერთობა ჩვენს და საერთაშორისო კინომწარმოებლებს შორის. კინოინდუსტრიის წარმომადგენლებს სააგენტო აწარმოებს საქართველოში წარმომადგენლები ამ წუთებში ცხვდებიან უშუალოდ მათ პოზიციებს ამ პროგრამასთან დაკავშირებით. სულ რამდენიმე წუთში მოვისმენთ და ბუნებრივია დღის განმავლობაში გავუზიარებთ ჩვენს მაყურებელს. მადლობა, ეს ელენე გოგუბერაშვილი იყო, რომელმაც აწარმოა საქართველოში ახალი პროექტი გაგვაცნო.